მე ვფიქრობ ეს ყველაფერი ძალიან სამწუხარო არის. თუ კი დავაკვირდებით ბოლო წლების განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს, საქართველო იყო ლიდერი ევროკავშირთან ურთიერთობაში, პერსპექტივების თვალსაზრისით, ნატოსთან ურთიერთობაში, ნატოს წევრობის პერსპექტივები, ლიდერი იყო, ეს ნათელი იყო. ახლა კი ნაბიჯების სერია შესრულდა, ნატო სამიტი საერთოდ არის ხსენებული, ნატო სამიტზე არის ხსენებული საქართველოს ასპირანტობა, ასე ვთქვათ, ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსისაც არის ყვარნაირი საუბარი. თავდაცვის დეპარტამენტი აშშ-ის განხრიდან უკვე შეზღუდა მონაწილეობა სავარჯიშოებში და ეს არის გამოწვეული საქართველოს მთავრობის განხორციელებული ნაბიჯების გამო. მათ, ასე ვთქვათ, ძირიან მოუთხარეს დემოკრატიულ პროცესებს, ჩამოშორდნენ დასავლეთს და მიუახლოვდნენ რუსეთს. ეს სამწუხარო არის, ამის ყურება ძალიან სამწუხაროა. ეს არ უნდა საქართველოს ხალხს, საქართველოს მოსახლეობას უნდა ნატოსთან დაახლოვება, აშშ-სთან დაახლოვება და თავრობაზე არის დამოკიდებული, ასახავს თუ არა საქართველოს ხალხის სურვილს და სამწუხარო არის, რომ ეს არ არის ახლა ამჟამად ასე. კი ბატონო, და თქვენ ნატოში შეერთებული შტატების ყოფილიალში ხართ, თქვენ გემახსოვრებად გახსოვთ, უფრო სწორად ზუსტად ვიცი, ძალიან კარგად ბუქარესტის სამიტი. ამ სამიტზე მიღებული ჩანაწერი დიდი ძალისხმევის შედეგად და ამერიკის ლიდერობით მაშინ აღმოსავლეთ პარტნიორი ქვეყნების ლიდერების ძალიან დიდი მხარდაჭერით და ასე შემდგომ ის ჩანაწერი რაც იყო და რაც მეორდებოდა ყველა კომუნიკეში პერსპექტივა რომ საქართველოს გახდება ნატოს წევრი, ეს იყო კონკრეტული დაპირება. ეს ჩანაწერიც კი რომ არ მოხვდა კომუნიკეში, ეს რისი მაჩვენებელი ამ გზაზე? რა საშიშ წერტილს უახლოვდება ეს ქვეყანა? მე ვფიქრობ, რომ ის ძალიან საშიში არის, ნამდვილად. ვინაიდან თუ კი არ გვექნება ევროკავშირი, ნატო, აშშ, რომლებიც ითანამშრომლებს საქართველოსთან, რომლებიც დაეხმარებიან საქართველოს იმისათვის, რომ გახდნენ სრულყოფილებიანი წევრები ამ ორგანიზაციის, მაშინ საქართველო დარჩება მარტო და მოუწევს ჩრდილოეთის მეზობელთან, რომელსაც უკვე აქვს ისტორია ოკუპაციის და თავდასხმის საქართველოზე, 20% ოკუპირებული აქვს ახლა საზღვაო ბაზას აშენებს და აფხაზეთი ოკუპირებული აქვს, ის საქართველოს სუვერენიტეტს ემუქრება. და საქართველოს უცხრიან, ასე ვთქვათ, სუვერენიტეტს ძირს, ამას მხოლოდ რუსეთი აკეთებს. თუ კი საქართველო არ იქნება ნატოს წევრობის და ევროკავშირის წევრობის გზაზე და არ გააკეთებს ყველაფერს საჭიროს ამისათვის, მე ვფიქრობ, რომ ისინი აღმოჩნდებიან ძალიან საშიშ სიტუაციაში.